მოკლედ მეგობრებო, ეხლა მე ამას დავანთებ, კარგად გავაღვივებ და დავიწყებ თევზის შეწვას. მოკლედ, ეს ჩავრთეთ. ბატონო დავით, ამას ხელით შეეხე. აა, ეგეც აინთო. ჩანს ვანთი. რა თქმა უნდა. კაი. თევზი გვინდა, ლიმონი, მარილი, მარილი და და სოიას ცოტა სოიას სოუსი. ეს გემოვნებით, მეტი არაფერი. მოკლედ თევზს ავიღეთ ბატონო დავით და ამას დავჭრით. აი ესე. გემრიელი იქნება. ესა? კი. შია და მაგიტო ვიცახი. მე უგემური რამე გამიკეთებია? არა. რა? არა. ესე იგი იქნება გემრიელი. აი ესე დავჭრათ. ო ისე მთელი დღეა ვმუშაობთ და მეც მომშიფდა ხო იცი? მეც ვმუშაობ. ხო და მაგას ვიძახი რომ მუშაობენ კი. რომ უნდა ჭამო რა. ცეცხლი წაგეკიდება. <laughs> არ წამეკიდება, ნუ გეშინია. აჰა. ო ყუთისკენ უფრო მეტი ხორცი აქვს. ზოგი ისეთია რომ თევზს მაგალითად ის ურჩევნია, რა ქვია, ხორცს თევზი ურჩევნია. მე ეგრე არა ვარ. განა არა ვჭამ, მაგრამ რო თქვა რომ არ იქა და თევზი მაჭამე და რამე არა. ანუ მოყვარული არ ხარ ძალიან. ისე რა.